იცით თუ არა თქვენ რომ ჩვენ ვისაუბრეთ კოლხეთის სამეფოზე. მოდი ახლა დავაზუსტოთ დეტალები. რამდენი წლის შეიძლება იყოს აი ეს კოლხას სამეფო. თუ 10 წლის პერიოდად დავიწყებთ მის მოხსენიებას, აი ლურსმულ დამწერლობებში და მათ შორის ურარტულში, ჩვენ შეიძლება ვთქვათ, რომ კოლხეთის სახელმწიფო ეს იქნებოდა 3100-3200 წლის. ზუსტი თარიღის დადგენა, რა თქმა უნდა, შეუძლებელია, მაგრამ აი თუ 10 წლის წერტილს დავიწყებთ იქიდან, როდესაც ის მოხსენიებულია წყაროებში. მას ქვია პარალელური წყაროები, იმიტომ რომ ჩვენი ქართული წყაროები ამ შესახებ არ გვაქვს სამწუხაროდ და გეტყვით რატომაც არ გვაქვს. ტერიტორია, რომელსაც კოლხეთის სამეფო მოიცავდა. ის ვრცელდებოდა ჩემო ბატონო და მოიცავდა დღევანდელ სამეგრელოს, აჭარას, გურიას, იმერეთის ნაწილს, რაჭის ნაწილს და აფხაზეთს. აი ამ ტერიტორიაზე იყო ეს გადაჭიმული, ხოლო ასევე ის მოიცავდა იმ ზღვისპირა მხარეს და არა მარტო, რომელიც დღეს თურქეთის სახელმწიფოს შემადგენლობაშია, რიზე, სამსუნი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ ისტორიული ლაზიკა, რასაც ერქვა, ეს ყველაფერი იყო კოლხეთის სამეფო. რა ეთნიკური წარმომავლობის ხალხი ცხოვრობდა აი ამ ტერიტორიაზე, რასაც აერთიანებდა კოლხეთი, კოლხა, კულხა. ესენი ძირითადად გახლდათ კოლხები, ანუ ჩემო ბატონო დღევანდელი მეგრელები, ესენი გახლდათ ლაზები და ჭანები. ლაზებზე და ჭანებზე დავა მიდის, რომ ეს ერთი და იგივეა, ანუ ისინი არცად არ გამხრალან, უბრალოდ სხვადასხვა წყაროებში მას ეძახდნენ ლაზებს და სხვადასხვა სხვა წყაროში შეიძლება იყოს მოხსენიებულად როგორც ჭანები. აი ეს იყო ძირითადი და წამყვანი ეთნოსი. ამის გარდა აქ ჩვენ არ უნდა არავითარ შემთხვევაში გამოვტოვოთ ის, რასაც ქვია სვანეთი. დიახ, ისინი პირდაპირ არიან მოხსენიებული აი ამ კოლხეთის სამეფოში მაცხოვრებელ ხალხად და მათ ჰქონდათ და აქვთ დღესაც და ღმერთმა არასდროს არ გადააშენოს საკუთარი ენა. ენებზე ჩვენ შემდეგ მივალთ. აფხაზეთის ტერიტორიაზეც ვრცელდებოდა ის ენა, რომელზეც ჩვენ მივართ, რომელზეც დღეს მეგრელები საუბრობენ, მეგრული და ლაზური. და აფხაზეთის ტერიტორიაზეც ვრცელდებოდა ეს და იქ ადიღეური ტომები, აბაზგები, აფშილები და სანიგები და ვიღაცები კიდევ ცხოვრობდნენ. რა თქმა უნდა, მათ ჰქონდათ ასევე საკუთარი ენა. სარწმუნოება, ყველა იყო წარმართული ქრისტეს დაბადებამდე და მრავალღმერთიანობა იყო ჩემო ბატონო მაშინ. რა ენაზე საუბრობდნენ? ეს უკვე გითხარით, ეს გახლავთ ძირითადში მეგრულ ლაზური ენა და ჩემო ბატონო იმ
სვანური და იმ აფხაზეთის კუთხეში აგრეთვე ალბათ ადიღეურ ენაზე საუბრობდნენ იმ ტომის წარმომადგენლები, რასაც ერქვათ აბაზგები და აფშილები ალბათ. ეს ძალიან რთული თემაა, მეცნიერებს დღეს ამაზე საუბარი უჭირთ, რა იყო აფხაზეთი, ვინ იყვნენ აფხაზები, ეს სხვა თემაა. არაურიოთ ერთმანეთში. ჩვენ ახლა ვლაპარაკობთ 3100-3200 წლის წინანდელ ამბებზე. ჩემო ბატონო, ტერიტორია მიმოვიხილეთ, ენა ვიცით, რას მიირთმევდნენ გასტრონომია. მოყავდათ ფეტვი და ეგრეთ წოდებული ღომის ღომი. ძალიან განვითარებული იყო მეცხოველეობა, შესაბამისად განვითარებული იყო და შესაძლებელიაო ვარაუდობენ, რომ ელარჯი არა, მაგრამ გებჟალია იქიდან მოდიოდესო. საცივი და ასე შემდეგ კიდევ არის, იმიტომ რომ ცნობილი ამბავია, რომ სანელებლებს კოლხეთის მაცხოვრებლები უხვად იყენებდნენ საკვებში. მე მას შემდეგ რაც სიმინდი გამოჩნდა, ის ჩანაცვლდა ღომის კულტურა და მე მოვსწრები ვარ ხიბულაში ერთ აქვსენტი ყალიჩავას ჰქონდა ეს ღომის კულტურა მოჰყავდა. და მე მინახავს ის როგორ იზრდება, ფეტვიდან ძალიან შორს არ არის. მე მგონი ბიძაშვილები არიან ფეტვი და ღომის ღომი ეგრეთ წოდებული. რა თქმა უნდა ყველი სულუგუნი ალბათ შეიძლება ჩავთვალოთ, რომ აი ამდენი წლისაა, რამდენისაც კოლხეთის სახელმწიფოა, როგორც მეცნიერები ვარაუდობენ. და თევზის პროდუქტები, იმიტომ რომ ზღვაც იძლეოდა თევზის პროდუქტებს უდიდეს რაოდენობას და ასევე გახლდათ მდინარეები ძალიან წყალუხვი და თევზუხვი. ხილი, ჩემო ბატონო, განვითარებული იყო ასევე მეღვინეობა, არის კოლხური ჯიშები უძველესი და ეს ნაშთები რაღაც მეღვინეობისა ნაპოვნია სხვადასხვა არქეოლოგიური გათხრების დროს. კიდევ რა შეიძლება ითქვას, კოლხეთის სამეფომ შეწყვიტა არსებობა თითქმის, როდესაც კიმერიელები, ეს ყირიმიდან მოსული ხალხი იყო, იავარყვეს ფაქტიურად კოლხეთი, მერე ამას დაემატა სკვითები და ძალიან დასუსტებულმა კოლხეთის სამეფომ ლამის არსებობა შეწყვიტა, მაგრამ მან ასევე მალე შეძლო ამის აღდგენა სამეფოსი, სახელმწიფოსი და შემდეგ უკვე წავიდა ის ომები, ჯერ სპარსეთმა დაიწყო ჩემო ბატონო მისი დაპყრობის მცნელობა, მერე საბერძნეთი, ანუ პონტოს სამეფო გამოჩნდა და მერე შემდეგ მოდის უკვე ბერძნული ქალაქ კოლონიების დაარსება და აი აქამდე მივდივართ, რასაც ქვია. ეხლა რაც შეეხება ენას, ერთი რაღაცა მინდა გთხოვოთ, არასდროს თუ თავს ჭეშმარიტ პატრიოტ ქართველად მიიჩნევთ და მინიმალური გაქვთ პრეტენზია, რომ თქვენ ამავე დროს განათლებული ადამიანი ხართ, არასდროს არ თქვათ, რომ სვანური და მეგრული არის ქართული ენის დიალექტები. იმიტომ რომ აი საქართველო რასაც ქვია კი არა, აი იბერია რასაც ქვია, ის როდის გამოჩნდება, ჩვენ ამას შემდეგ ნახავთ, როდესაც კოლხეთზე მოვრჩებით საუბარს და დავიწყებთ ფარნავაზ მეფეზე და ქუჯიზე საუბარს, როდესაც ეს ორი ქართული სახელმწიფო წარმონაქმნი შეერთდა და აი ასეთნაირად შემდეგ გაჩნდა ის ტერიტორია, რასაც ჩვენ დღეს უწოდებთ საქართველოს. ტერმინი საქართველო ბაგრატიონების მოგონილია, ფარნავაზი იცით თქვენ არ იყო ბაგრატიონი, ანუ მივართ იქამდეც. მოკლედ აი ასეა, საქართველოში გვაქვს სამი ქართველური ენა, ისინი ერთი ენათა ოჯახის
შემადგენლობაში არიან. ეს გახლავთ ქართული, ეს გახლავთ ეგრეთ წოდებული ზანური, ანუ ამაში შედის მეგრული, ლაზური, ჭანური ენები და სვანური ენა. წარმატებებს გისურვებთ, უმრავლესი მადლობა, გამოიწერეთ ჩემი არხი, ხვალ ჩვენ ისევ გავაგრძელებთ კოლხეთზე საუბარს და მივალთ იქამდე მოკლედ. თქვენ ეს ყველაფერი იცოდით? მე მაგალითად ბევრი რამ არ ვიცოდი.